თავდაცვის მინისტრის შეერთებულშტატებში სამუშაო ვიზიტს განაგზობს თინახი და შელი თეთრ სახლში ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩევლის მოადგილეს შეხვდა. საქართველო-ამერიკის ორმხრივი ურთიერთობები, საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზრდა, თავდაცვის სფეროში დაგეგმილი რეფორმები და უსაფრთხოება იყო შეხვედრაზე მთავარი თემები. თინახი და შელმა ასევე შეხვედრები გამართა სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლებთან და ექსპერტებთან. დღეს მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი აუდიტორიის წინაშე მოგვიწია წარსკომა. ყველაზე უფრო ისეთი ფუნდამენტური დისკუსია წარიმართა საერთაშორისო ურთიერთობების საბჭოში, რომელიც ერთ-ერთი დიდი და მნიშვნელოვანი არასამთავრობო ორგანიზაციაა აქ ამ ქვეყანაში. სადაც მათ მასპინძლობით ბევრი სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენელი შეიკრიბა და საათნახევრის განმავლობაში ჰქონდა შესაძლებლობა არაფორმალურ ვითარებაში პრაქტიკულად კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგოვლო ყველა თემები, რაც მნიშვნელოვანია უსაფრთხოებისთვის ჩვენს რეგიონში.